მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ორი სახეობის ტარო, ერთი კლასიკური ტარო რაიდერ-ვეითი და მეორე წითელი და შავი ბრილიანტები. Უკვე ხვდებით ალბათ რა თემაზე უნდა ვისაუბროთ, ხო ესეა? Და თქმა უნდა, ორი ადამიანის სიყვარულზე და რომანტიკულ ურთიერთობაზე, ტაროს გაშლა ყოფილ პარტნიორზე. Mama-kacebistvis, nahot. Mama-kacebs ehebat, es taros es gashla. Azero mama-kacebo. Moaghtinot quratrebis koncentrireba dastisken, miquret chemken, misminet, miquret. Tkventvis gaishleba taro, aset sagitkhze, taros gashla qopil partnyorze. Taro gaishleba skemis mikhedvit. Eks pozitsiat. Პირველი როგორ გზნობს თავს სხვასთან. Ну, ჩვენ არ ვიცით ახლა სხვასთან არის თუ არა, საერთოდ ცალკე როგორ გზნობს თავს. Აბა ნახოთ თქვენი პარტნიორი, არ გაგაგიზიანებთ ახლა. Ჩვენ არ ვიცით თქვენი პარტნიორი სხვასთან არის თუ მარტოა და ვეკითხებით ასე, როგორ გზნობს თავს? Უთქვენოთ, მოდით აი ასე დავსვათ შეკითხვა. Როგორ გზნობს თავს? Უთქვენოთ. Meore, enotrebit, zogjer mainz. Mesame, radgili gekavat mis gulshi. Radgili gikaviat mis gulshi, mesame. Meotxe, ertmanetan shekhodris perspektiva tu gakt, nakhot. Mexute, ra shetsvlis es shekhvedra, ai daushvat shekhvdit, kho? Ai ra shetsvlis, ra ikneba es. Ganakhleba urtiertobis tu ra ikneba. Მეექვსე, მისი დაბრუნების პერსპექტივა. Ნახოთ, რამდენად გაქვთ თქვენ მისი დაბრუნების პერსპექტივა. მიმდინარეობს ტაროს გაშლა მამაკაცებისთვის ასეთ თემაზე. ტაროს გაშლა ყოფილ პარტნიორზე. დავიწყოთ. პირველი. როგორ გზნობს თავს? ჩვენ არ ვიცით, სადა არის ახლა ის მარტოა, სხვასთან არის თუ რა. როგორ გზნობს თავს? მის ხორებაში. Sfata șoris, mi-i schoreba și ceans, schoavi gata, nahet, ai, tu zis ta se via movida, orm hares, aris, ca copilul, es nagadi, sclis nagadi, nu știșem trova și es ari orgulobis nișanic, halatis nișani, schoastanț asulis nișani, da zoger și trova și ge, nu emoție bisi sau se. Magram, am și trova și ge, ce emoție bisi sau se zi ar sau obrot, am și trova și ce am sau obrot, rogor, nu stavs, ეს პიროვნება ჩანს რომ სხვასთან არის იმიტომ რომ მან თავისი გრძნობები გაუყო სხვასაც აქეთ და აქეთ ხო არის ნახეთ 1 და 2 სხვას გაუყო კარგად გრძნობს თავს ნუ ყოველ შემთხვევაში თქვენ ჯერ არ გამოჩენილ ხართ მის ცხოვრებაში და კარგად გრძნობს თავს აი მერე რა იქნება თქვენ რომ გამოჩნდებით მის ცხოვრებაში ეს უკვე სხვას აკითხია მეორე ენატრებით ზოგჯერ მაინც აბა ნახოთ ენატრებით ზოგჯერ მაინც. Კი, ენატრებით. ენატრებით, კი ბატონო. Მაგრამ ეს მონატრება არის ტკივილიანი. ეს მონატრება არის დაკავშირებული რაღაცა პრობლემებთან, რამაც გამოიწვია თქვენი დაშორება. Რისი გახსენებაც სხვათაშორის არ უნდა, იმიტომ რომ როგორც კოშმარული სიზმარი რაღაც ისე ამოდის, აი ეს თქვენთან ყოფნა. Ეს არის სინანული. Ეს არის, ნუ, ძალიან მრავალფეროვანი რაღაცა გრძნობა, ეს არის სიყვარული, სინანული და ასე შემდეგ. Შემდეგ, მესამე. Რა ადგილი გეკავათ მის გულში? Საინტერესოა, ხო? Მის გულში რა ადგილი გეკავათ? თქვენი ყავით მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი. Ძალიან. თქვენს პარტნიორს უნდოდა თქვენთან სერიოზული ურთიერთობა, დაოჯახების პერსპექტივით, დაოჯახება უნდოდა თქვენზე. Da, ძალიან სერიოზულად მოგიაზრებდა სხვათაშორის თავის ცხოვრებაში. Ნახოთ, აი აქვე მინდა ჩავეკითხო, აი აქვე. Იმ დროს როცა თქვენი პარტნიორი თქვენ გიყურებდათ როგორც სერიოზულ პარტნიორად აგიქვადათ, ხო, როგორც მომავალ მეუღლეს, ასე ვთქვათ. Აი თქვენ რას ფიქრობდით მაგ დროს? Აბა შევეკითხოთ. Თქვენ რას ფიქრობდით მაგ დროს თქვენს პარტნიორზე? Როგორ იყავით მის მიმართ განწყობილი? Როგორ იყავით მის მიმართ განწყობილი?
თქვენ სხვა პრობლემებით იყავით დაკავებული. Სხვა პრობლემებით. Ყოველ შემთხვევაში, მაშინ თქვენ არ შეგეძლოთ მისი სურვილის ასრულება. Razedat visau pretrom copilul a uit misi meure nachevari. Raga se seti informația modis meotre. Este mai întâi șehodris perspectiva. Nu a hotat batuaris. Este mai întâi șehodris perspectiva. Dalian gapuce bule surtir toba. Nahet. Nu visa targes mi tehlam gardis informația. Min tari si tam gardis informația. Și gheze da googlot. Ეს არის მეოცე არკანი, კაცრი, საჯული. Თითქოს სამყარო დაგსაჯათ ორივე, ორივე თუ მარტო თქვენ თუ მარტო ის. Ну, ეს უკვე თქვენ უნდა განსაჯოთ. Მოხდა თქვენი დაშორება და მძიმე სიტუაცია, მე არ ვიცი რაღა აღადგენს ამ ურთიერთობას, ну საცავლების მე მჯერა ყოველ შემთხვევაში და არის შანსი. Მოდით, ასე ვთქვათ, არის შანსი. Არის შანსი, რომ ну რაღაცნაირად აღდგეს, ან მეორე სიცოცხლე, ან მეორე აი განახლება, ურთიერთობის განახლება ხო შეიძლება, შეიძლება. Ნახოთ ერთი, აი აქვე მინდა ჩავეკითხო და აქ მინდა ჩავეკითხო, რომელს შევეკითხო ახლა. Აი ამას შევეკითხები. Ამას შევეკითხები, თქვენი სურვილი, რომ აღდგეს ეს ურთიერთობა. თქვენი სურვილი, მიმდინარეობს ტაროს გაშლა მამაკაცებისთვის და საუბრობთ ასეთ თემაზე ტაროს გაშლა ყოფილ პარტნიორზე. მამაკაცებისთვის იშლება ტარო. თქვენი სურვილი, რომ აღდგეს ეს ურთიერთობა, როგორ ჩანს. თქვენი სურვილი, რომ აღდგეს ეს ურთიერთობა. Რაღაცნაირად იცით როგორ ჩანხართ, თითქოს ხელი გაქვთ ჩაქნეული. Რაღაცა სიცარიელეს გრძნობთ, რაღაც უიმედობას გრძნობთ. Ხო, რაღაც უიმედობას გრძნობთ, რაღაცა მოხდა აშკარად. უიმედობას გრძნობთ. Სიცრუეში ამოდის რაღაცა, იმედის გაცრუება ჩანს. ურთიერთობის განახლებასთან დაკავშირებით, მაგრამ მოდით ნახოთ, ნუ აჩქარდებით. Nu აჩქარდებით, ნუ გადავახტებით მოვლენებს და ვნახოთ შემდეგ პერსპექტივები. Რა შეცვლის ეს შეხვედრა? Აი დაუშვათ. Შეხვედრა, შეხვედრა თუ მოხდება, რა შეცვლის ეს შეხვედრა? Შეხვედრა. Აი დაუშვათ. Შეხვდით ხო? Აი თქვენ ამ ურთიერთობაში დაბრუნებაზე სხვათაშორის დაფიქრდებით. Რაღაცა ბარიერია, რაღაცა დიდი წინააღმდეგობა. Აი ნახეთ შეხედეთ. Თავის ადგება თითქოს არ გინდათ. Ar gindat tavis atgeba. Atgehat da ese pikrobt ghirs ki nerviuloba tavis atgeba da ase shemdeg. Ai aset mdgomareobashi ghart. Tumtsa zalyan gindat dabruneba partnioris. Meekse. Misi dabrunebis perspektiva. Misi dabrunebis perspektiva. Aki zeti kartia movida. Rom, ai ravici. Get odit, da, geunebit kideoc, rom, aris perspectiva, misi dabrunebis. Magram rogor ranairat. Rogor da ranairat. Aba, șevekit hotehla gada, vedeți, schada sta zem. Anda, ai ai, samuzet hrametic aris, taro. Ra, rauda moi mokmedot. Akari samuzet hrametic ari, samuzet hrametic amusavali, anu. 78 გამოსავალი და აქედან ერთ-ერთი იქნება თქვენი. Რა უნდა მოიმოქმედოთ, რომ თქვენ აღადგინოთ ეს ურთიერთობა? Ნახოთ. Შევეკითხოთ 78 კარის ტაროს. Რა უნდა მოიმოქმედოთ, რომ აღდგეს ეს ურთიერთობა? Მიმდინარეობს საჯარო გაშლა მამაკაცებისთვის. მამაკაცებისთვის მიმდინარეობს. Თქვენ არც კი იცით რა კარტი ამოვიდა ხალხნა. თქვენ არც კი იცით.
აქ ჩანს ადამიანი და ჩანს მამაკაცი და ეს სავარაუდოდ ხართ თქვენ. ეს არის ადამიანი, რომელიც დაფიქრდება ბევრ ამაზე. Შეიძლება თქვენი ნებითაც კი თქვათ უარი ამ ურთიერთობის განვითარებაზე და ამ ურთიერთობის აღდგენაზე, იცით? Იმიტომ რომ ეს არის ადამიანი, რომელიც არის ძალიან ჭირნახული, რა, ძალიან ბევრი რამე რო უნახავს ცხოვრებაში, ბევრი სულიერი ტკივილი. Da, ერთ-ერთი ტკივილი არის აი ეს ურთიერთობა. Მე მინდა გითხრათ თქვენ, რომ სავარაუდოდ ჩემი აზრით და ტაროს ინფორმაციით ეს არის ადამიანი, რომელიც აცნობიერებს სიტუაციას, თავის მდგომარეობას, ფიზიკურ, სულიერს, ზოგადად სიტუაციას, ახდენს გადაფასებას, რა იყო, რა არის და რა შეიძლება მოხდეს. ეს არის ერთგვარად ბძენი ადამიანი. Ამ ადამიანს უკვე აღარ შეეშლება არაფერი. Და იმას ვამბობ, რომ აი ეს ადამიანი ხართ ახლა ამ შემთხვევაში თქვენ. თქვენ შეიძლება თქვენივე ნებით თქვათ უარი აი ამ ურთიერთობის განახლებაზე. რაღაც მიზეზების გამო. Აი ესეთი. Ეს არის ერთ-ერთი გამოსავალი. Არ ველოდი ნამდვილად. Ეს არის ერთ-ერთი კარი. Და ალბათ, რა ვიცი, სამყარო ესე თვლის საჭიროდ, რომ ესე მოიქცეთ. Ეს არის ერთი კარი, ერთი გამოსავალი, რომელსაც თქვენ გთავაზობთ სამყარო. Ამ ურთიერთობაში და ეს არის გასვლა, ურთიერთობიდან გასვლა. Რომ თქვენ უბრალოდ დაეხსნათ აი ამ სიტუაციას, ვინაიდან ნახეთ, დასაწყისი ხო გახსოვთ, როგორც დავიწყეთ? Პიროვნება, ვიზეს თქვენ ფიქრობთ, ხო? ჩანს რაღაც უკვე მისი გზნობები არის გაყოფილი ორ ნაწილად. Ერთ დროს იყო თქვენთან, ეხლა არის სხვასთან. მართალია ახსენდებით, კი, ახსენდებით და ეს არის მტკივნეული გახსენება, მტკივნეული მოგონება. ყველანაირად დიდი სიყვარულიდან დაწყებული, დიდი წენით დამთავრებული, ნუ რაც მომხდარა თქვენ შორის. Ხო, რაღაცა ესეთი სიტუაცია ჩანს. მოდით ახლა ამითი არ შემოიფარგლება ჩვენი დღევანდელი საუბარი მამაკაცებისთვის. Და ვეკითხები ახლა წითელ და შავ ბრილიანტებს. წითელ და შავ ბრილიანტებს შევეკითხები იგივე შეკითხვებს, რაც დავუსვი კლასიკურ ტაროს. ესე იგი, ტაროს გაშლა მიმდინარეობს ყოფილ პარტნიორებზე და ეს ტაროს გაშლა ეხება მამაკაცებს, ვისაც აინტერესებს აი ეს თემა. პირველი, როგორ გზნობს თავს საერთოდ ეს ადამიანი, სადაც არის, მარტოა თუ სხვასთან არის? Ნახოთ, როგორ გზნობს თავს. როგორ გზნობს თავს, ნახოთ. ვიღაცასთან ერთად მშვენივრად კარგად ჯუგჯუგობს საუბარი და არის ურთიერთობაში. Ყოველ შემთხვევაში მარტო არ ჩანს ეს ადამიანი. მეორე, ენატრებით ზოგჯერ მაინც, აბა ნახოთ ერთი თუ ენატრებით ზოგჯერ მაინც. კლასიკურ ტაროში ამოვიდა ეს პასუხი, ენატრებით ზოგჯერ მაინც, აი ეს პასუხი ამოვიდა და ეს არის კი ენატრებით, მაგრამ ამ მონატრებასთან ერთად რაღაცა სულიერი ტკივილიც ახლავს თან ამ მონატრებას. აბა ეხლა ნახოთ წითელ და შავ ბრილიანტებს რა პასუხი აქვთ. მე მგონი ხედავთ, რომ თქვენს თვალწინ ჩეხავ ტაროს, არაფერს არ ვიღებ ჩემს ნებაზე და ვერც ხედავ რას ვიღებ. თქვენს თვალწინ ვიღებ არკანებს და გაჩვენებთ თქვენ. ეხლა ასეთი ისა შეკითხვა, ენატრებით ზოგჯერ მაინც, აბა ნახოთ. რა კარტია ეს? აი ნახეთ, ენატრება, კი, როგორ არა, ენატრებით. ენატრება ის გზა, ის რაც გაგივლიათ, აი ეს მონაკვეთი, თქვენი ერთად ყოფნის ცხოვრებისეული მონაკვეთი ენატრება, იმიტომ რომ აქ არის ორი, ხო? ორიანის მონეტები. შუადღის გზა, შუადღის რაღაცა, შუადღეს მომხდარა რაღაცა სეირნობა, აი რაღაც ეს თითქოს აი ეს ჩანს აი აქ. მოკლედ ენატრება ის ურთიერთობა, კი, ბატონო, არ გამოვიცხავთ ამას, ენატრება.
მესამე, რა ადგილი გიკავიათ მის გულში? Აბა ვნახოთ, რა ადგილი გიკავიათ მის გულში? Აბა ვნახოთ, წითელ და შავ ბრილიანტებს რა პასუხი აქვს. Რა ადგილი გიკავიათ მის გულში? Რა ადგილი გიკავიათ? Ნახეთ რა ხდება. Ეს არის ტკივილი. Ეს არის ექვსიანი ყვავი. Საღამოს გზა, უსიამოვნება. Რაღაც აი ესეთი უსიამოვნო მოგონება დაყვება თითქოს აი ამ მონატრებასთან. Ამის პარალელურად, როგორც ლაიტმოტივი, აი ესე მიყვება. Აი ამ მოგონებას, საუნდტრეკივით, ასე ვთქვათ. Ხო, რაღაცა ცუდი მოგონება, არასასიამოვნო მოგონება. Მაგრამ ეს არის წარსული. Ეს მოხდა უკვე, ეს არის წარსულში. მეოთხე. Ერთმანეთთან შეხვედრის პერსპექტივა. Ნახოთ აბა. Ერთმანეთთან შეხვედრის პერსპექტივა. Თუ არის ასეთი პერსპექტივა თქვენთვის, მიმდინარეობს კაროს გაშლა მამაკაცებისთვის, საჯარო გაშლა მამაკაცებისთვის და ვართ მეოთხე შეკითხვაზე. Ერთმანეთთან შეხვედრის პერსპექტივა. Ერთმანეთთან შეხვედრის პერსპექტივა, შეხვედრის პერსპექტივა არის. Შეხვედრის პერსპექტივა, ნუ სადღაც. Არის კი ბატონო, სადღაც საზოგადოება. Ну რაღაც აი ესეთი კომფორტული სიტუაცია, სასიამოვნო სიტუაცია. Ну, კი ბატონო, შეიძლება შეხვდეთ. Ხო იცით როგორ არის ნათქვამი? Თამთას არ შეხვდება და კაცი კაცს შეხვდებაო. Მეხუთე. Მეხუთე სად არის აი აქ? Რა შეცვლის ეს შეხვედრა? Აბა ვნახოთ. Რას შეცვლის ეს შეხვედრა? Რა შეცვლის? Დიდად არაფერი არ შეიცვლება, ჩემო კარგო. Ეს იქნება უბრალოდ სინანული, მეტი არაფერი, სინანული გახსენება, რომ არ უნდა მომხდარიყო ისე, როგორც მოხდა, გაჩვენოთ, აი ნახეთ. Თქვენ ორივე სინანული. ხუთიანის ყვავი ამოვიდა. შეიძლება მოხდეს ესეთი საუბარი, გულდაწყვეტილები ორივე, რომ არ უნდა მომხდარიყო ისე, რაც მოხდა. Ну, ეს უკვე თქვენ იცით, რაზე ისაუბრეთ და რა მოხდა. Ძალიან ინდივიდუალური და ძალიან პირადულია ასეთი სიტუაცია. Და მეექვსე, მისი დაბრუნების პერსპექტივა. ვეკითხებით წითელ და შავ ბრილიანტებს. სხვათა შორის კლასიკურ ტაროში ამოვიდა, რომ არის პერსპექტივა მისი დაბრუნების. აბა ახლა ვნახოთ წითელ და შავ ბრილიანტებს შევეკითხოთ. მისი დაბრუნების პერსპექტივა. Მისი დაბრუნების პერსპექტივა. რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა მისი დაბრუნების? Მაგრამ საქმე იმაშია, რომ უკვე თქვენ აღარ გაქვთ თითქოს არც ხალისი, არც ნუ რაღაცა ინტერესი თითქოს დაგეკარგათ, რაღატომღაც. აბა ვნახოთ მისი დაბრუნების პერსპექტივა. აი ხო გითხარით. მისი დაბრუნების პერსპექტივა. თქვენ ჩახართ რაღაცა ცივად. Ან თქვენ ჩახართ ცივად. Ერთი წამით. Ან თქვენ ჩახართ ცივად, ან მას აქვს რაღაც დაცვა. დაყენებული, ასე ვთქვათ. ან მისიანია ვიღაცა წინააღმდეგე ამ ურთიერთობის. მოკლედ, რაღაცა გიშლით ხელს. რაღაცა ან ვიღაცა გიშლით ხელს. ვიღაცა ან რაღაცა უშლის ხელს აი ამ შეხვედრას. თვითონ უნდა მოისურვოს. თუ თვითონ მოისურვა, მაშინ მოხდება თქვენი შეხვედრა. Ეს თვითონ უნდა უნდოდეს. Თუ თვითონ არ უნდა, არაფერი არ მოხდება. Მოდით ნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი, რამდენად სურს თვითონ ეს შეხვედრა. ვახსოვ შეკითხვას, სულ ცალკე. რამდენად სურს მას ეს შეხვედრა? თქვენთან შეხვედრა კი არა და ურთიერთობის აღდგენა ვნახოთ. ურთიერთობის აღდგენის სურვილი მასში რამდენად არის? თქვენთან ურთიერთობის აღდგენის სურვილი მასში რამდენად არის?
Ai, ținut să am o vida. Așteptă, sudi magone pe vida cuiva. Da complexe bolii a partnerii. Tu ai ni partnerii are da complexe bolii. Răgază mumxtarit. Verbedavs, miu credavat survilisa. Nu, așteți. Așteți eu ce mă cargebo. Tu ai întuis gaișalat aro. Da. Nu, răviți, rămdeinat rezonir de bat cu întâi mărteva și ne-am dudat răviți, ești cu sajă rogașla. Cu un hart zalian pe urmi. Da, mai zi, mai zi, nu ga seriozul lepte, mama gacebo. Imitoro, mai zi, la peri, cu un ziad am uite buli, hoicit, da, arat aroze. Cu un ziad, cu un nabicepze, cu un zi intuiția, cu un zi erudiția, aris, da, am uite buli, la peri, absolut urat. Dară taroze. Taros romșe ezlos. Adamienii scorebi smartva mașin. Uekne bodak vela staroze, taroze, vitovrebdit mașin. Ho, araris mase. Migrete, rogoc, cam apthilebeli, rogoc, ragat situație și cam apthilebeli, da, se șemte. Taroze, așeile, va scorebi, ați hoba. Ase roce mucarge bon. Cam o hați tu cări madlireba, madloba. Visează să aveți mugeți un acest video. Cam o hați. Titoul tu cări like-i, umnișnul vanesia, chem twis, taros twis, taros arhis twis, da. Asum bolde. Vechar chaldes. Titoul hoga mire chald. Mogret, cam o hați tu cări madlireba, da like et video cu emot, da ați capet, titoul tu cări like, umnișnul vanesia, tkven twist, chem twist, aros twist, aros arhis, armateba ganvitarebis twist. Rad შეეხება პერსონალურად aros cartis gartis surel, tatuis შეგახსენებთ chems telefonis numers, huti tschratschra, huti švidi švidi, sami otri sami. Vimeoreb, huti tschratschra, huti švidi švidi, sami otri sami. Dami reget, dami mesijet, WhatsApp și Viber și Messenger și Skype și Telegram și dami reget, dau 4 saati da tkven twis gavshavot taro. Tkven saves shegitqvebze, tkvenive chartulobit. Minda gisurot jamtveloba, bedinereba, kargat qopna da khtishezevna konodet. Momoval shekhvedramde.